Reklamis shemdeg chven isev pirdaper eterši ubrundebit. Brüsselši dges Evrokavširis liderebi ikribebian sakhmtsipos meteorobe Eurozonaši sheknul finansur krizisse isaubreben. Brüsselis shekhodromde Parizhi ertmanets Saprangetis prezidenti da Germanis kansleri shekhtnen. L'un comme l'autre. Ჩვენ ვაცნობიერებთ, რა ზომები უნდა მივიღოთ ფინანსური სტაბილურობისათვის, ეკონომიკური და მონეტარული პოლიტიკა უნდა გავაღრმავოთ. საჭიროა მეტი ინტეგრაცია და სოლიდარობა. Ევროპის მომავლის განსაზღვრისთვის ევროსაბჭოში შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ვითარება ძალიან მძიმეა და ჩვენი ვალდებულება ავაშენოთ სტაბილური და ძლიერი ევროპა. Სირიაში რუსული წარმოების ტანკი T-72 ააფეთქეს. მეამბოხებმა სამთავრობო ძალების მძიმე ტექნიკა ერთ-ერთი იერიშის დროს გაანადგურეს. სირიის სამოქალაქო ომში ასადის მთავრობა რუსულ იარაღს იყენებს. დღესვე ოფიციალური მოსკოვის გადაწყვეტილებით სირიაში 3 ერთეული Mi-25 ტიპის ბრენი გაგზავნეს. Ოფიციალური ისლამაბადი ნატოს ტერორისტების შეჩერებისკენ მოუწოდებს. პაკისტანის შეარაღებული ძალების გენერლის განმარტებით თალიბებმა ავღანეთიდან პაკისტანში გადაინაცვლეს. ისლამაბადსა და ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსის ურთიერთობა მას შემდეგ გამწვავდა, რაც ამერიკულმა უპილოტო თვითმფრინავებმა პაკისტანში თალიბების პოზიციები დაბომბეს. წყალდიდობას ბანგლადეშში 100 ადამიანი შეეწირა, დატბორილია რამდენიმე ქალაქი და სოფელი, 250,000 ოჯახი კი დახმარებას ითხოვს. მოსახლეობას არ მიეწოდება სასმელი წყალი და ელექტროენერგიაც. სინოპტიკოსები გამოდარებას ჯერ არ ელოდებიან. სახლების უმრავლესობა ტალახით გაივსო, 3 ადამიანი გადავარჩინეთ. ერთი დაშავებული ქალბატონი სახლიდან გამოიყვანეთ. მდგომარეობა ძალიან რთულია. Колорадоში კი ხანძარ ჯერ ისევ ვერ აქრობენ. სტიქიის ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია გრძელდება. უკვე 36,000 ადამიანი იძულებული გახდა, რომ საკუთარი სახლი დაეტოვებინა. ხანძრის არეალი თანდათან იზრდება. სტიქიის ზონაში მალე გამგზავრებას ამერიკის პრეზიდენტი აპირებს. ბარაკ ობამა კოლორადო სპრინგს პარასკევს მოინახულებს.